თანამედროვე კულტურა ისეთივე წარმოუდგენელია სპარსეთის გარეშე, როგორც ძველი ეგვიპტის ან ძველი საბერძნეთის გარეშე. ირანი არ არის მხოლოდ ჩადრიანი ქალების და ბირთვული საფრთხის მატარებელი ქვეყანა. ესაა მნიშვნელოვანი გამოგონებების, დიდებული პოეზიის, ბრძენი მმართველების და ძვირფასი ხელნაკეთი ნივთების ნამდვილი საგანძური. დღევანდელ ვიდეოში გიამბობთ რამდენიმე საგანზე, რომელთა არსებობაც სწორედ სპარსელების დამსახურება. დღეს ცოტამ თუ იცის, რომ პირველი ორგანიზებული საფოსტო სამსახური სპარსეთში შეიქმნა. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში მეფე კიროს დიდის დროს, მის უზარმაზარ იმპერიაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ცნობების სწრაფად მიტანა დანიშნულების ადგილზე. ამიტომ კიროსმა ბრძანა აეშენებინათ გზები სპეციალური სადგურებით, სადაც შიკრიკები შეძლებდნენ შეტყობინების ესტაფეტასავით გადაცემას. ქარის წისქვილებით სპარსელებმა მოიგონეს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს მათი ხსენებისას პირველ რიგში ჰოლანდია ახსენდება. ახალი წელთაღრიცხვის მე-6-მე-9 საუკუნეებში წისქვილებს ჰქონდათ იალქნები, რომლებიც ჰორიზონტალურ სიბრტყეზე ბრუნავდნენ და შეეძლოთ ხორბლის დაბქვა ან წყლის ზედაპირზე ამოტანა. ასეთ წისქვილებს დღემდე იყენებენ ირანულ ქალაქ ნაშთიფანში. სპარსული გამოგონება ასევე ბურთის გუნდური თამაში, ცხენებით და ჯოხებით. ამ საცხენოსნო თამაშს ჩოვგანი ერქვა და მისი ვარიაციები მთელ რეგიონში გავრცელდა. მე-12 საუკუნეში ბაღდადში პირველი საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა. ევროპაში კი პოლო ინგლისელებმა ჩაიტანეს და ეს სახელიც მათ შეარქვეს, მაგრამ არისტოკრატების თამაშის სტატუსი მას ყოველთვის ჰქონდა. ტააროფი არც საგანია და არც გამოგონება. ესა ირანულ კულტურაში ფუნდამენტური რამ, რომელიც სამეთყველო ეტიკეტის ფორმად იქცა. ტააროფის ყველაზე ცნობილი ფორმაა ნებისმიერ წინადადებაზე სამჯერ ზრდილობიანი უარის თქმა, სერიოზული ლაპარაკი კი მხოლოდ ამ სამი უარის შემდეგ იწყება. სპარსული ლიტერატურა დიდებულია პირველ რიგში თავისი პოეზიით. ირანელები ძალიან ამაყობენ თავიანთი წარსულის პოეტებით. რთულ სიტუაციებში დღესაც კი მიღებულია მათგან რჩევების მიღება. ყველაზე ხშირად მკითხაობენ მე-12 საუკუნის პოეტის ჰაფეზ შირაზის ლექსების კრებულზე დივანი. ამისთვის სპეციალური ტერმინიც კი არსებობს ფალე ჰაფიზი. სიმართლე წარმოადგენდა სპარსული ისლამამდელი კულტურის საფუძველს. სამართლიანობის ზეიმის იდეა ძალიან მნიშვნელოვანია ზოროასტრიზმში. ძველი ბერძენი ისტორიკოსებიც კი, რომლებიც ხელიდან არ უშვებდნენ შანსს სპარსებზე რაიმე ცუდი ეთქვათ, წერდნენ, რომ სპარსელები თავიანთ ვაჟებს მხოლოდ სამ რაღაცას ასწავლიდნენ: ცხენზე ჯირიც, შვილდისრის სროლას და სიმართლის ლაპარაკს. მსოფლიოში ყველაზე იშვიათი და ძვირფასი ხიზილალა ალმასი, ალბინოსი სვიას ხიზილალად ირანელების მონაპოვარი, რადგან სვია უპირატესობას ანიჭებს კასპიის ზღვის სამხრეთ ნაწილს, რომელიც ირანის ტერიტორიაა. ასეთი 1 კილოგრამი ხიზილალის ფასი ათობით $1000 აღწევს და რაც უფრო ნათელი ფერისაა, მით უფრო ძვირი ღირს. სპარსული ხალიჩების სილამაზის შესახებაც ყველასთვის ცნობილია, მაგრამ ცოტამ თუ იცის, რომ მათგან საუკეთესო ხალიჩებშიც კი რაღაც არასწორად სპეციალურადაა ჩაქსოვილი, რადგან ირანელების რწმენით რაღაც იდეალურის შექმნა მხოლოდ ალაჰს შეუძლია.